ხალხს განახლებულად ხდება გუდაური. სამთო კურორტზე სარეაბილიტაციო სამუშაოები ჯერ ბოლომდე დასრულებული არ არის, თუმცა მალე გუდაური კონკურენციას წამყვან ევროპულ სამთო სათხილამურო ცენტრებს გაუწევს. მრავალწლიანი პროექტის პირველი ეტაპი გუდაურის სტუმრებს ბევრ სიახლეს უკვე სთავაზობს. კონკრეტულად რა შეიცვალა გუდაურში და რა ეტაპზეა მისი განვითარების პროექტი, ამას თბილისის ვიცემერი გიორგი ცხაკაია გვეთქვის. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონო გიორგი, ძალიან ბევრი სიახლე არის გუდაურში. ბევრი რაღაცა უნდა განხორციელდეს, თუმცა უკვე ამ ეტაპზე ბევრი რაღაცა დასრულებული არის. რა გაკეთდა პირველი, რა შეიცვალა? პირველი გაკეთდა ის, რომ ყველა არსებული ინფრასტრუქტურა, რაც არსებობდა რეალურად გუდაურში, ყველას რეაბილიტაცია განხორციელდა, ყველა შეკეთდა. მათ შორის იცით, რომ ძირითადი საბაგიროები გაკეთებული იყო 1994-96 წლებში, შესაბამისად ამორტიზირებული გახდათ და უკვე უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარეც კი სჭირდებოდა შეცვლა. შეცვლილია ბაგირები, გამოცვლილია სკამები, გაზრდილია სიჩქარე, რაც ყველაზე მთავარია. ყველაზე ცნობილი საბაგირო, რომელიც ცნობილი არის მაყურებლისთვის როგორც მეორე საბაგირო, თუ სჭირდებოდა 17-დან 20 წუთამდე დატვირთვის თან გამომდინარე ასასრულად, დღეს ეს ყველაფერი 9 წუთში. შესაბამისად გამტარუნარიანობას გაიზარდა დაახლოებით 40%-ით გაზარდა გამტარუნარიანობა, რაც ავტომატურად ნიშნავს საერთოდ არ უნდა არსებობდეს რიგები. ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც გუდაურში არსებობდა და გადაიწყდა, ეს გახდა პარკინგის პრობლემა. საერთოდ გაკეთდა ახალი 4 პარკინგი, გათვლილი 1000 მანქანაზე, შესაძლებელია ნებისმიერ ადამიანს რომ ამოვიდეს და არა მხოლოდ მანქანებისთვის, არამედ ეს კომფორტულია ავტობუსებისთვის და იმ სამარშრუტო ტაქსებისთვის, რომელიც ასევე დადიან გუდაურში და აყავთ თავიანთი გზავრი. გარდა ამისა, გუდაურში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა უკვე და გუდაური მზად არის სტუმრების მისაღებად. როგორც იცით, სამწუხაროდ ჯერჯერობით თოვლი არ გახლავთ გუდაურში და აქედან გამომდინარე ჩვენ ვერ ვიწყებთ, ასე ვთქვათ, სეზონს. იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე გაგვახარებს ჩვენს და გუდაურის მოყვარულებსაც თოვლი და შესაძლებელი იქნება სრიალის და გართობაც. გუდაური მზად არის სტუმრის მისაღებად. გუდაურში ყველა ინფრასტრუქტურა წინა რაც არსებობდა, როგორც გითხარით, ეს არის 5 საბაგირო რეალურად თავიდან ბოლომდე გახლავთ შეცვლილი, გამოცვლილი არის ყველა ბაგირი, გამოცვლილი არის ყველა ახალი გონდოლებიანი საბაგირო გრაუნდა გაკეთდეს, თქვა. რამდენ გზავს მომსახურება ის და საერთო ჯამში რო ვილაპარაკოთ სასრიალო გზებზე, რა მანძილი გვექნება გუდაურში სასრიალოდ? რეალურად სასრიალო მანძილი 21 კილომეტრიდან გაიზარდა 57 კილომეტრამდე. გარდა ამისა, ახალი გონდოლა, რომელიც იქნება ყველაზე დიდი კავკასიაში, ეს არის 2450 მეტრიანი გონდოლა. შესაძლებლობა სიძლევა რო 7 წუთში აიყვანოს ადამიანი დანიშნულების ადგილამდე. მისი გამტარუნარიანობა ცალკე არის 3300 თუ არ ვცდები. კლიანად გუდაურის გამტარუნარიანობა გახლავთ 2050 მანამდე, ხოლო ეხა ეს 10000 მიახსოვს. ასე რომ ცნება რიგი საერთოდ გუდაურში აღარ უნდა იყოს ახალი. კურატ ყველა პრობლემა თითქმის მოგვარებული არის, მაგრამ რაც შეეხება ანუ ტურისტი როდესაც ჩადის, ის ითხოვს მაღალი ხარისხის სერვისს. სერვისის კუთხით რა გამოჯობესებები გვექნება? მაგალითად მოგახსენებთ, რომ ერთ-ერთმა სასტუმრომ დაიწყო დამატებითი ნომრების გაკეთება, მეორე სასტუმრო გუდაურმა დაიწყო რემონტი და რეალურად გაკეთებულია. გარდა სერვისებისა, როგორც არის არა სკიერ სერვისები, ეგრეთ წოდებული, კეთდება ბავშვებისთვის გასართობი მოედანი, კეთდება ახალი ბიგელი 400 მეტრიანი, რომელიც შესაძლებლობას აძლევს ნებისმიერ დამწყებს, რომ ისწავლოს გუდაურში სრიალი. აქამდე ეს შესაძლებლობა უფრო ნაკლები იყო. გარდა ამისა, გაკეთდა 4 მოძრავი ხალიჩა და ეგრეთ წოდებული tubing ზონი, რომელიც საციგაო მოედანი, ასე ვთქვათ. შესაძლებლობას ვაძლევთ ჩვენ ნებისმიერ ადამიანს, რომ არა მხოლოდ დაკავდეს სათხილამურო სპორტით, ასევე არამედ არასათხილამურო სპორტის ნაირსახეობებიც იყოს, როგორც არის ბურანები. ბურანებისთვის გაკეთდება ცალკე სათხილამურო გზა, მარშრუტები, რომელიც ხელს არ შეუშლის მოთხილამურეებს და ასე შემდეგ. გარდა ამისა, რეალურად მოიხსენებათ, ქალაქ თბილისის მერია უკვე 7 თვეა რაც აიღო, რეალურად 6 თვეზე ოდნავ მეტი არის რაც აიღო მენეჯმენტში გუდაური და შეუძლებელია სრულფასოვანი და ძალიან მაგარი კურორტი 6 თვეში შენდებოდეს. იმის და მიხედავთ, რომ ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. რა თქმა უნდა, ეს მრავალწლიანი პროექტია, რომლის განხორციელებასაც დრო ჭირდება. ჩვენ ძალიან ბევრ რაღაცაზე გვეკითხებიან, რომ თოვლის არ ყოფნის დროს მაგალითად რატომ არა გვაქვს გუდაურში და არის თუ არა ამის შესაძლებლობა, რომ იყოს წყლის ეგრეთ წოდებული პუშკები საზოგადოებისთვის, ესე ცნობილი. რა თქმა უნდა, თეორიულად ყველაფერია შესაძლებელი, ეს გამომდინარეობს ფასიდან და შესაძლებლობიდან. წყალი ჭირდება აღნიშნულ მანქანას, ძალიან ბევრი რისკი პრობლემას გუდაურის მცხოვრებლებმა იციან, რომ გუდაურში არსებობს. აქედან გამომდინარე ესეთი რაღაცები. ძალიან ბევრი ნიუანსია გუდაურს თვითონ, მაგრამ ყველაზე მთავარი ის გახლავთ, რომ გუდაური ელოდება თავის დამსვენებელს, სამწუხაროდ ჯერთოული არ არის, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე მოვადა. მნიშვნელოვანი პრობლემა ასევე არის ფასი. თქვათ, თბილისის მოსახლეობა აქტიურად დადის გუდაურში სეზონზე. რამდენად ხელმისაწვდომი დარჩება ეს ყველაფერი იმ ფონზე, რომ ყველაფერი გაუმჯობესდა და ფასები ხომ არ აიწყო?
ჩვენ როგორც ვიცით, პრეზენტაციაზე გავაკეთეთ განცხადება, რომ ფასი რჩება ისე 30 ლარი. რეალურად ჩვენს მიერ მოხდა დაახლოებით 188 კურორტი შესწავლა, ეს არის ჩვენი მეზობლები და ეს არის ევროპა. შემიძლია თამამად თქვა, რომ ამ რანგის კურორტზე ყველაზე იაფი ფასი იღებს მთლიანად ევროპასა და ჩვენს რეგიონებში. გარდა ამისა, კლასიფიკაცია არის ესეთი, პირველიდან 5 დონამდე, გუდაური რახან ქონდა 21 კილომეტრი სათხილამურო გზა, აქედან გამომდინარე იყო მეორე კატეგორიაში და გადადის მეოთხე კატეგორიაში გადავიდა. შესაბამისად, ყველაზე იაფიანი მეორე კატეგორია, რომელიც ბელგიაში არის, ღირს დაახლოებით 19 ევრო, ხოლო თბილისში ღირდა, ანუ გუდაურში ღირდა 13 ევრო. რაც შეეხება მეოთხე კატეგორიას, ყველაზე იაფიანი არის 26 ევრო, გუდაურში კი ღირს 13 ევრო. შესაბამისად, სათხილამურო მგზავრობა გუდაურში ყველაზე იაფიანი. გარდა ამისა, ჩვენ თავაზობთ რამოდენიმე სხვადასხვა პროდუქტს, როგორიც არის თხილამურო, თუ დიდი ხნით ერთი კვირით რჩება ადამიანი, მას დისკაუნტი აქვს ამასთან მიმართებაში, თუ მას უნდა რომ წლიური აბონემენტი იყოს, ბევრად უფრო იაფი უშდება და ასე შემდეგ. შეგვიძლია თამამად თქვა, რომ გუდაურში სრიალი ჩვენ რეგიონ ჩვენ არა გვაქვს შესწავლილი, მაგრამ ვსწავლობთ ამერიკასა და კანადას, მაგრამ დანარჩენ მხარეში რეალურად ყველაზე იაფია. მადლობა ბატონო გიორგი, იმისთვის რომ ვიყავით ჩვენი სტუმარი. გუდაურის განვითარების პროექტზე თბილისის ვიცე-მერი გიორგი ცხაკაია საუბრობდა.